Dağıburnet sakutreba çünkü ağaçtuğu sakutarı mıydı? Biam lozunga bitajarizm tavro bizzin aksiya gaymerta. Konuşayım tavro bir ora samutsta tertmet yojahi mıydı? Biz dağburne basit tops romelit mati ve gans kadabit oriyet etsxrat elsim tavro ba mukanonu diçam uartuğa. Konuşayım siz mimde bari ta sot sektaram de teritoriye saat kilobru ve bisa soplo same urne o danışnule biti geneben. Mati gans kadabit esmitis nakoyta bişe mosavli serta dertit garoa. Aksiya zeşekre bili mosakle oba acarizm tavro bizganim dana pira bişe srule basit tops romasat isini arç ჩვენებამდე იძლეოდნენ აქციის წევრებსა და მთავრობის წარმომადგენლებს შორის მოგვიანებით დახურულ კარს მიღმა შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძეც ესწრებოდა. მისი განცხადებით მთავრობის წევრებმა საკითხის გადასაწყვეტა 15 დღიანი ვადა ითხოვეს, რომლის ამოწურვის შემდეგაც გადაწყდება, გაგრძელდება თუ არა საპროტესტო აქციები. მთავრობის წარმომადგენლებმა შეხვედრასთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთეს, პირად საუბარში კი აცხადებენ, რომ საკითხი მარტის ბოლოს ან აპრილის დასაწყისში გადაწყდება. Მოვედით აქ ჩვენი საკუთრების დაბრუნებაზე და იმ დანაპირებზე, რაც დევანდელმა ხელისუფალმა დაკვირდა არჩევნების წინ. ისინი გვეუბნებოდნენ, ჩვენი მოსვლის შემთხვევაში იწართმეული უკანონოდ მიწები, რომელიც ნაციონალებმა ჩამოგართვეს, დაგიბრუნდებათ. ჩვენ ველოდით დღემდე, გავიდა წელთა ნახევარი, არანაირ დაპირება ჩვენამდე არ არის ჩვენს სარგებლობ, არ შესრულდა ეს დანაპირები. ჩვენი ერთადერთი წყარო, რომ ვიცოცხლოთ და სული გავიტანოთ ამ ქვეყანაზე, არის მიწა. თითქის ორი წელიწადი გავიდა. არავითარი რაღაცა, არავითარი ხალხთან რაღაცა, ან მოსლა, ან ელემენტარულად რაღაცის თქმა, რომ ან ერთ თვეში იქნება, ან ორ თვეში იქნება. ეს ერთადერთი ოჯახი რო გვერჩინა, ეს მიწები იყო, ყველაფერი წაგვარდა. ეგიც წაგვართვეს დღეს ხვალ და ეხლა არ გვიბრუნებენ და საერთოდ რა ხდება ვერ გავიგეთ. საერთო ეს რაღაცა უბრალოდ ექსპერიმენტი ტარდება, რამდენ ხანს გაუძლებს ეს ხალხი ასე უმუშევარდებში მოღობილში წავართვა და რა არის ვერ ხდება. ჩვენ შეხვდით აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს და აღმოჩნდა, რომ ეს გოდიონის მიწა ყოფილა საქართველოს მთავრობის საკუთრება და აქ უკვე აჭარის მთავრობა სამართლებრივად უძლური ამ პრობლემაზე რამე პასუხი გაქვს. ამიტომ ჩვენ გვითხრეს, რომ უკვე კომუნიკაცია შედგა აჭარის მთავრობის თავმჯდომარესა და საქართველოს მთავრობის თავმჯდომარეს შორის და ორი კვირის თავზე უკვე ჩვენ გვეცოდინება პოზიცია საქართველოს მთავრობის ან დადებითად, ან უარყოფითად.